ყველაზე და სქილებით აპირებს აი ბიჭები! აუ, შორიდან უნდა ეგრევე მაკრატელა. მოგესალმებით მეგობრებო, შო და ერთი ერთზე ფეხბურთი 15 წლამდელებში დღეს იქნებიან 13-14 წლის ბიჭები. მოგესალმებით ყველას. გთხოვთ მეგობრებო, დაეხმარეთ ასეთ პროექტს, ასეთ მაგარ პროექტს, გამოიწერეთ, მოიწონეთ ვიდეო. ახლა კი შო და ერთი ერთზე ფეხბურთი დავიწყეთ მეგობრებო. საქართველოს მომავალი თაობა ბიჭები, ნახოთ რას შემოგთავაზებენ დღეს. ყველას უყვარს შო და ერთი ერთზე ფეხბურთი და დარწმუნებული ვარ, შოუსაც გვაჩვენებენ და თავგანწირვას და მაგარ შეჯიბრს მოკლედ, შო და ერთი ერთზე ფეხბურთში სულ ასე არის. ტევა ქაჯო. ნახოთ, კაი ცრუ მოძრაობა. ო, კაი მცდელობა იყო. პირველი შეტევა იყო და ქაჯინიოს სქილი უნდოდა ეგრევე რა. კარგი იყო, ბრავო! ბრავო! აი იმე. იცნობთ ტორფინას, გვანახა თავის შესაძლებლობები შო და ერთი ერთზე ფეხბურთში, თავის სქილები და მოვიდა და აი ხა ეს ორი მცდელობა ქონდათ, როგორ შეაფასებ? რა ვცდილობენ ბიჭები. ეგ არის გახურება მიდის ეხა, ხო? ეხა ხურდებიან ჯერ. ჩემი აზრით კაი სანახაობა იქნება ეს. და რავი, ნახოთ რა გვაჩვენებენ ბიჭები, იმედია თავის სქილებს და ნახოთ აბა. ნახოთ აბა ახლოს იყო. გოლთან ბრავო! კიდე აღარ დაურტყა, მაგრამ რატო არ დაურტყა, არ ვიცი. ნახოთ რას შემოგთავაზობს. ვაიმე! მშვენიერი, მშვენიერი. წავიდა. ო, ბრავო, ბრავო. ბიჭები. კაი ბიჭები არიან. ძალიან ბრავო! შეიძლება, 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 შეიძლება თამაშობ, თამაშობ. მიპრესა და კაი სქილი იყო აგრძელებ. ო! ო! ვამოს, ვამოს! დღეს მეგობრებო, სქილერ შოუა და მცდელობები, სქილის მცდელობა, ყველაფერი ფასდება აქ და ნახოთ ბიჭები როგორ გააგრძელებენ. ოპა, ეს ძალიან კაი იყო ფეხებს შორის და გოლი გვინდა და ბრავო! დენი აქ სქილერ შოუ გვაჩვენა აქ და ბრავო, ბრავო. სქილერ შოუ გვაქვს დღეს. ფეხის გადატარება მშვენიერი. მშვენიერი, თამაშობ, თამაშობ. ნახოთ, ნახოთ. საქართველოს მომავალი თაობა. აი ბიჭები! ო! სქილერ შოუ არა, მაგრამ გოლი ძალიან მომეწონა რა. ანუ სქილები ისეთი არ იყო, მაგრამ ძალიან კაი გოლი იყო თავდასხმელის ინსტინქტი იყო მშვენიერი. ნახოთ აქ რა შემოგთავაზებს. ნახოთ, ფეხებს შორის უნდა და მაინც გავიდა და ბრავო, ბრავო მეკარე, შო და ერთი ერთზე ფეხბურთის მეკარეები მოწოდების სიმაღლეზე არიან. კიდე გაუკეთებს, არ არის ო! მშვენიერი. მშვენიერი. კაი ჩვენება იყო და ო და აქვე უცებ, ბრავო, საღო. როგორ მოგეწონა ტორფინ? არა, ეს სქილი? ძალიან კარგი ბავშვები არიან მართლა მომწონს რა, ორივე კაი ბიჭია აქ. რამდენი ქულით შეაფასებ ამ კონკრეტულს? 10-დან 8 ალბათ. ბაზარი არა, ბაზარი არა. გამოიწერეთ არხი მეგობრებო, მოიწონეთ ვიდეო, დაგვეხმარეთ განვითარებაში. სიჯეი, შენ რას გვეტყვი ეხა აი ბოლოს სქილს რამდენი შეაფასებ? 10-დან. 10-დან? წავიდა. შეიტანს, მე მგონი შეიტანს, კი, კი, რონალდუ! და ო, სქილი! ო, თამაშობ, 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 რა ხოძია? აუ, და სიჯეიმ თავი დაიცვა, ყოჩა. კარგია სიჯეი! ბრავო სიჯეი! ო, ეს შო და ერთი ერთზე ფეხბურთია, მეგობრებო, აქ გამძლეობაც უნდა ქონდეს, ტექნიკაც უნდა ქონდეს, ყველაფერი უნდა ქონდეს. ტაქტიკურად უნდა იცოდე დაცვის თამაში, შეტევის თამაში. გავამხა, ოპა, აქედან. ვაუ, სიჯეი დასარტყმელზე თუ გავა სიჯეი. სიჯეი, ნახე რა კაი სქილი იყო კიდე. ბრავო, ბრავო, დასარტყმელზე თუ გავიდა. ვაუ! ტორფინ როგორ გაერთე ძმა ეხა აი რა კაი. მეკარე საღო, მეკარე საღო. შოდას გრიფსოკები კი აცვია ძმას. ვაუ, ბრავო! ბრავო, აიმე, ვაიმე. მოიცა, მოიცა, რას უკეთებს ძმა? რას აკეთებს ძმა? ვაუ, აი რას აკეთებს ბიჭო? ვამოს! აო გიო ძმაო. სქილერ შოუს მთავარი ის ყოფილა ეს ჩემი. ტორფინ რამდენ ქულას დაუწე? 9? 9.5 ვერა? 9, კაი, 9 იყოს. კაია, წავიდა აბა. სერიოზული ამბები გვაქვს აქ. ბრავო, მივარდა გიო, თამაშობ. თამაშობ. მივარდა ისევ გიო, ბრავო, მაგრამ აა ვა! ეს არის შოდა ერთიერზე ფეხბურთი სქილერ შოუ დაიდგა აქ ბიჭო, საღოს. კაი იყო, თუ გავა დასარტყმელზე და სქილებით აპირებს გასვლას ბიჭო, სქილებით აპირებს. სქილერ შოუ, შოდა ერთიერზე ფეხბურთი. არა აქ დაეჯახა და ბრავო, ბრავო. ნებისცოდნია, ვნახოთ ილო რას, ბრავო, ილო ფეხებს შორის, მაგრამ ო! თამაშობ, მოიპოვა ილო, მოიპოვა. მოიპოვა ილომ და აი ეგ თუ ოპა! კაი ჩვენება. აი იყო აქ გულშემატკივრობენ, ბრავო. არა, არა, თამაშობ. ო, ეხა გადავიდა. კარგი ბიჭები ხართ. არ ვრჩევ. შეტევაშიც კარგია, ბრავო! ბრავო, ბრავო. წავიდა, ამოიწესო. წავიდა ბიჭები აქ. ო, ო! სქილი როგორ მოგეწონა? სქილი კაი იყო, მაგრამ დამთავრება იქ კლავები ჩამოიხსნა, მაგრამ საღო, საღო. ბიკო ჩამოვიდა ქუთაისის ტორპედოდან, დაგვემატა ბიკო, ჩამოვიდა ძმაო, გაფორმებული აქვს სამწლიანი და დღეს დაგვემატა და ვნახოთ ბიკო რა შემოგთავაზა და თბილისის დინამო, ხო? აბა, ჰა? 35 სკოლა. ანდრია, მაგარი ბიჭია ძალიან. ო! ო! თავგან აი ესაა თავგანწირვა მეგობრებო რა, ერთი ვარდნა მეორე და დაიცვა თავი. ყოჩა, ყოჩა. ბრა ო ო 11 მეტრიანი. რას იზავს ბიკინიო? რას შემოგთავაზებთ 11 მეტრიანში? ბიკინიო! ნახე ბრაზილიულ. ო! ანდრია კაი ბიჭია არა და არა ცოტა ო ბრავო! ო! კარგი იყო, კარგი იყო, კარგი იყო. აი ბურთი არ გაგვიხეთხო ძმა. ბურთი არ გაგვიხეთხო. შოდა ერთიერზე ფეხბურთი. გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო. ხედავთ თუ როგორი შოუა, შეჯიბრია. დამეხმარეთ განვითარებაში, დაეხმარეთ პროექტს განვითარებაში. მინდა რომ ყველგან ჩავიდე საქართველოში, აი ესეთი ბიჭები აღმოვაჩინოთ, გამოვაჩინოთ, პატარები, დიდები, ნებისმიერი ასაკი. აბა, გამოიწერეთ და დავიწყეთ, წავიდა. უაუ! ნიკაზა ბრავო, ბრავო, მაგრამ აღსანიშნავი მომენტი იყო. სოსო მალანია მოიკითხა აქედან. ბრავო, სისწრაფეში უკეთებს და ეს ძალიან კაია, აბა. ო, ბრავო. ნიკას მცდელობებში რაღაც პერსპექტივას ვხედავ, მაგრამ ჯერ ვერ. ცოტა მარილი იყო. აი არ გამოუვიდა რა. ოხ, ბრავო! ბრავო! აი რაზეც ვსაუბრობდით? ტორფი. აი ეგ აკლდა რა, აი ეგ აკლდა და ყოჩაღ, ყოჩაღ, მაგარი იყო ძალიან. წავიდა. უაუ! უაუ! ნო! ბრავო, ბრავო! 8.5 დავუწეროთ, საღო, კაია. ოპ! ოპ! თამაშობ! დასარტყმელზე თუ გავა საინტერესოა და როგორ გავა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ვაგრძელებთ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ვაგრძელებთ, ამას თუ შეგვიძლია. ვაგრძელებთ. აა! ო, კარგი იყო, კარგი იყო. მოიცა, ერთ წამ, ერთ წამ, ერთ წამ, ერთ წამ, ერთ წამ, ერთ წამ, ერთ წამ. ბიჭები, გულშემატკივროთ ქაჯის? მოდი ყველა მაშინ ისე. ქაჯი, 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 მიდი. დავაი. კარგია. აი რაც იცი, რაც შეგიძლია. ბრავო! და თუ დაგვიმთავრა, ეს მშვენიერი გოლი იქნება. აიმე, მაგის გამაზვა არ შეიძლება. წავიდა. ნეიმარი. ნეიმარი, უფრო რობინიოა ეს ბიჭო. ნახე რობინიო, რობინიო. რობინიო. აი რობინიო თუ გავიდა აი ხა დასარწყმელზე. აი! ოუ, რობინიო. ნახე, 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 ნახე. ნახე, ნახე. წავიდა, მიდი. ფლანგზე წავიდა და კარგად და მეკარე, მეკარე. მენაცვალე მეკარე. აი რაღაცა შეიმჩნევა ამ ბიჭში, მაგრამ ცოტა რობინიოში შეიმჩნევა კაი რაღაცეები. და ჩემი კაი რა. ვა! ო! აუ ჩემი CJ იგროკია ბიჭო. იგროკია CJ! CJ იგროკია CJ! შენ გენაცვალე. CJ იგროკი ყავს ბიჭო აქ. ბიჭო არა უშავს, არა უშავს, ჩემი ძმა ხარ. თამაშობ ძმა, თამაშობ. ნახე, ო! ო! გოლეადორია. ვა, რა კაი გოლი გაიტანა ე. საღო? ვაუ! ვაიმე! კოდა ქაჯი ითამაშებენ ერთს. ხო. კარგია, ბრავო! ბრავო! ვაუ! ბრავო, კარგი იყო. სქილერ შოუს გამორჩეული მოთამაშე ამ ეტაპისთვის, ამ მომენტისთვის. შანსი გაქვს რომ ოჰოჰო! ბოლო შანსი გაქვს, ბიჭო, რატო აკეთებ მაგას? რატო აკეთებ? ბრავო! ო! და ეს ნაკრებში გამოიძახებენ ალბათ მეორედ გენაცვალე, კაი სქილი იყო. ოჩახ, გენაცვალე, შენც კაი ბიჭი ხარ. კი, კი. ბრავო დენი! ნახევარფინალთან ახლოს ხარ დენი, ბრავო! სხვათა შორის აღო დენი დღეს. კაი ხარ. სქილერ შოუში ისე ვერა, მაგრამ შოდა ერთიერთზე კარგი იყო. წავიდა ბიჭები. აუ, შორიდან უნდა ეგრევე მაკრატელა და ოუ! ბრავო! ვაუ! კაი ტრიველა იყო და შვიდ ქულას დაგიწერ, ტრიველას გამო შვიდ ქულას დაუწერ. მარცხენათის მაგრა აკეთებს იმენ. არაა მარცხენა. ო და გენაცვალეთ ბიჭები, გენაცვალეთ. აი ბიჭები ხარ. მეგობრებო, მე მგონი ისიამოვნეთ ვიდეოთი, შევეცადეთ მაქსიმალურად ბიჭები შეეცადნენ რომ სქილებიც ეჩვენებინათ, გოლებიც კაი თამაში. გთხოვთ რომ გამოიწერეთ არხი, დაგვეხმარეთ ასეთი ბიჭების აღმოჩენაში, გამოჩენაში, მივცეთ საშუალება რომ ითამაშონ, მიიღონ გამოცდილება, მინდა რომ მთელი საქართველო მოვიარო. გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო და აბა დროებით. ბიჭები როგორ ისიამოვნეთ? დაიღალე? კაი თამაში იყო, წამოწეს რა. გენაცვალე, გენაცვალე და შენ როგორ ისიამოვნე? რავი, ძალიან მაგარი იყო, პირველად გამოვედი და იმედი მაქვს, რომ ყოველთვის იქნება ჩემპიონატი რა. გენაცვალე ძმაო, გენაცვალე. გამოიწერეთ ეს. აბა დროებით.